გრძელდება ჩვენი გადაცემა ძვირფასად ელემაყურებლებო. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. სტუმრებთან ერთად დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ თურქეთიდან, სადაც ექსპედიცია გაიმართა, მოკლედ ბატონი როლანდ თოფჩიშვილი და ნოდარ შოშიაშვილი. მოგესალმებით ბატონებო, უფრო ვრცლად გამარჯობებით. გვინდა რომ ვისაუბროთ ამ თემაზე, თქვენი მოწვევის მიზეზი სწორედ ეს არის და რა ხდებოდა მოკლედ, რა იყო მიზეზი და მიზანი, ასე ვთქვათ, იმისა, რომ თქვენ გაგემართათ ექსპედიცია თურქეთში. Ich habe die Frage, was dann das ist. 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 Ich habe die Frage, was ist. Ich habe die Frage, was dann das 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 ist. Ich habe die ენობრივი ვითარება აი წელს მოგვიწია სწორედ შავი ზღვისპირა რეგიონში შარშან ვიყავით მარმარილოს ზღვის რეგიონში სადაც უამრავი ქართული სოფელია და სადაც ეთნიკურობა ბევრს აქვს ძალიან შენარჩუნებული და აი წელს ჩვენი მიზანი იყო სწორედ მარმარილოს ზღვის რეგიონიდან გადმოვინაცვლეთ შავი ზღვის რეგიონში აქ რამდენიმე ვილაეთია სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ ქართველები და სანამ კიდევ აიმ ექსპედიციის მიზნებზე ვისაუბრებთ, მინდა გითხრათ, რომ ეს იყო დაფინანსებული წმინდა თამარ მეფის სახელობის უნივერსიტეტისა და რუსთაველის ფონდის მიერ ჩვენი გამგზავრება. სხვა შემთხვევაში გამოირიცხებოდა, რადგან ასეთი სახის ექსპედიციებს ძალიან საკმაოდ მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი თანხები სჭირდება, ეს გადაადგილება, ასეულობით კილომეტრის გავლა, მთებში სიარული და მათი შეწყობით, მამა ადამის ხელშეწყობით მოხდა ჩვენი გამგზავრება და რა ვითარებაა, თქვა საინტერესოა აი ამ კუთხით, იქ სადაც ქართველი მოხაჭირები ცხოვრობენ. უაღრესად საინტერესო მასალა ამოვიდა. ერთ ერთი იმაზე მას აღნიშნავ, რომ ეს ხალხი, ეს ჩვენი თანატომელნი გადასახლებულნი არიან მე-19 საუკუნის ბოლოს რუსეთ-თურქეთის 1867-78 წლების ომის შემდეგ. ეს იყო თურქულ-ოსმალური პროპაგანდის საშუალებითაც, თვითონ რუსული იმპერიული პროპაგანდის საშუალებით და აღმოჩნდა ამ ბედის უკმართობით დიდი ნაწილი ქართული ეთნოსისა, ქართული ხალხისა ოსმალეთის სახელმწიფოში. ბატონმა როლანდმა ბრძანა, რომ შარშან ბურსაინეგოლის რაიონში ვიყავით წელს, სრულიად აღმოჩენა იყო, რომ ამდენი ქართველი ცხოვრობდა შავი ზღვის სამხრეთ სანაპიროზე. ანუ ეს მანამდე არ ვიცოდით. ვიცოდით, რომ ცხოვრობდნენ, მაგრამ აი მე გეტყვით ახლა დაახლოებით რაოდენობა დაახლოებით ეს იწყება რიზეს იქით უკვე, აი ეს ლაზების, ჩვენი ლაზების განსახლება, რომ თავდება უკვე რიზეს იქით, არის ამ მუჰაჯირთა სოფლები. მოკლედ გეტყვით, რომ თქვათ, პირველი არის გირესუნის ილი, ანუ რაიონი, სადაც არის 18 ქართული სოფელი ზღვისპირებში და მთაში. შემდეგ არის ორდუს ვილაიეთი, სადაც 38 ქართული სოფელი, შემდგომ არის უკვე სამსუნში დაახლოებით 20-მდე ქართული სოფელი, 30-მდე უფრო სწორად და ჩემი გაოცება გამოიწვია იმ რომ სინოპის რაიონში, სინოპის ილში 56 ქართული სოფელი გახლავთ. ეს არ არის ცოტა. ეს ცოტა არ არის. პირველი თაობა საიდან არის? ძალიან დიდი რაოდენობა. თქვა პირველი თაობა საიდან არის? აი პირველი თაობა სწორედ რო ეტყვით, რომ მოხუც ბატონებთან და ქალბატონებთან როდესაც საუბრობთ, იტყვიან ხოლმე დოხსან უჩ. დოხსან უჩ თურქულად ნიშნავს თურმე 93-ს. ჰიჯრით 93 გამოდის და ჩვენებური ქრონოლოგიით 1868 წელი. ანუ 1868 წლის მუჰაჯირები არიან, რომლებ ჩვენ აქამდე მაინც საზოგადოებაში ცნობილი იყო, რომ მუჰაჯირები მაინც და მაინც კავკასია, ჩრდილო კავკასია შეეხო, აფხაზეთ შეეხო და აი ბოლო პერიოდში უკვე ნათლად ჩანს, რომ ჩვენმა ქვეყანამ, აჭარამ განსაკუთრებით,
სამხრეთ საქართველოს ჯერ კიდევ ადრე დაიწყო 1828-29 წლების ომის რუსეთ-თურქეთის ომის დროს მესხეთიდან გადასახლდა უამრავი ხალხი. ასე რომ უამრავი ასეთი საინტერესო. აი ენის პრობლემა თუ დგას, თქვათ, ან რამდენად დგას ბატონებო, აი საინტერესო, ასევე ტრადიციები თუ შენარჩუნებული. ჩვენ ექსპედიციაში იყო, არის, იყო ენათმეცნიერი, ქალბატონი ინგა ღუტიძე, რომელიც უშუალოდ ამ პრობლემაზე მუშაობდა. მინდა გითხრათ, რომ დღეს ენა, ქართული ენა კრიზისს განიცდის. 40 წლის ზემოთ თითქმის ყველა ფლობს ქართულ ენას, უმეტესობა ქართულად ლაპარაკობს. 20-დან 40 წლამდე უჭირთ იგებენ, მაგრამ მეტყველება უჭირთ და აი უკვე ქვემოთ ალბათ ის არის. გნებულობთო, აი მომაშველა სიტყვანო ნოდარმა, გნებულობთ, მაგრამ ვერ ვლაპარაკობთ, მაგრამ აი ახალგაზრდებმა უკვე 20 წლამდე ასაკისა ფაქტობრივად აღარ იციან, იშვიათად ამ ასაკის ახალგაზრდებში შეგხვდებათ ქართულ ენაზე მოსაუბრენ. ეხლა მიზეზები მრავალია. შეიძლება მე გატყობ თქვენ რომ ცოტა დაღონდით რომ გითხარით რომ ქართულ ენაზე ქართულ ენას არ უჭირს. მიზეზი არის მრავალი, ერთი რომ ქართული სოფლები ფაქტობრივად დაიცალა. აქ თურქეთში დიდი აგლომერაციები შეიქმნა, საქალაქო აგლომერაციები და სოფლის მოსახლეობა ძირითადად გავიდა დიდ ქალაქებში საცხოვრებლად, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ზაფხულში ყველა სოფელი სავსეა მოსახლეობით, მოდიან, მოდიან. დიახ, როგორც ჩვენთან და აი ამ თვალსაზრისით, სწორედ ისინი, რადგან ისინი ბრუნდებიან ზაფხულობით, ნათესაობას ინარჩუნებენ, ქართველობას ინარჩუნებენ, ცდილობენ ქორწილებით დაამთხვიონ სწორედ ზაფხულის პერიოდს, როდესაც ყველანი მთელი ნათესაობა სოფლებში იყრის თავს, იმიტომ რომ ერთი სტამბულშია, მეორე იზმირშია, მესამე იზმირშია, კიდე ანკარაში არის. ასე იგივე ქორწილის საკითხი ძალიან საინტერესოა. ხო, ხომ არ მოგიციათ რომელიმე ქორწილში? სამწუხარო წელს არა, მაგრამ ვიყავით დაპატიჟებული, მაგრამ აი სწორედ ორი დღის შემდეგ იყო ქორწილი, მაგრამ შარშან ვიყავით ინეგოლის რაიონში, ერთ-ერთ ქართულ სოფელ ჰაირიეში. გაოცებული უყურებდით? არა, არ გავს. ეხლა ადრე გავდა, ქართული ქორწილები ჰქონდათ, მოზვერსაც კლავდნენ ყველაფერი, მაგრამ ეხლა ძირითადად ეს არის საზეიმო სუფრა, გადატვირთული არ არის საჭმელები, მხოლოდ ტკბილებია, წვენები და იქნებ ბატონი ნოდარი მოგვიყვეს უფრო როგორი ქორწილი ვნახეთ ჩვენ იმაში. აი განსაკუთრებით აი ამ ქორწილის საწესი ეტაპი იყო ჩვენთვის საინტერესო. გვითხარით ბატონო. შენარჩუნებული, რა თქმა უნდა, ძველი ტრადიციები, საქორწილო ტრადიციები არის ძალიან ნაკლებად, მოსახლეობას ახსოვს, გიყვებიან. სხვათა შორის, რამდენიმე ქორწილი აი ძველი ტრადიციების მიხედვით, სოფელი ბაზგირეთი გახლავთ, ასეთი იმერხევში, იქ აღადგინეს კიდევაც, რომ ახალგაზრდობას დაენახა, როგორი იყო რეალური ქორწილი, მაღრების შეხვედრა, მაღრებს შორის კამათი, პატაძლის, ასე ვთქვათ, გამოსყიდვა ბჭალებში, მაზლების მიერ პატაძლის გამოყვანა და ასე შემდეგ, თოფების როლაც თქვენ წარმოიდგინეთ. ჩვეულებრივი დღეს ჩვეულებრივი ქორწილი ასე წარმოგიდგება, დუგუნს ეძახიან თურქულად, სალონებია სპეციალური, დუგუნ სალონებში იმართება. თუმცა აუცილებელი ატრიბუტია ცეკვა. და ხალხი უყურებს, თვითონაც მონაწილეობს, არა მხოლოდ ესე მაყურებლები არიან და ამტკბილეულით უმასპინძლები, არა თვითონაც მონაწილეობს, ხორომს ეძახი, ხორომი. ხორომი, ხორუმის ხალხური აღნიშნული ტერმინი სამობა. საერთოდ სამობა, ეს ისამებთ სტუმრებო, ისამებთ, ანუ ისეკვებთ ჩვენთან ერთად, ანუ მიიღებთ მონაწილეობას ხორომში, ჩაებით ხორომში და აი ამ წრეში ხდება აი ამ ქალების და მამაკაცების ცეკვა. ამ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ინეგოლში და სხვა ისეთ კომპაქტურად დასახლებულ რაიონებში ჩამოყალიბდა ქართული კულტურის ცენტრები, შეიქმნა ძალიან ბევრი ქართული ცეკვის ანსამბლებია და ჩვენ აი ამ სწორედ ბატონი ოლანდრი ასაც ამ ჰაირიეში, ბატონი ახმედ მელაშვილის ერთ-ერთ სამოღვაწეო სოფელში
ბატონი ახმედ მელაშვილი იყო იქაური ქართული ქართველი ილია ჭავჭავაძე აი შენკები კი ჩვენ არაერთხელ ვისაუბრე ამ სტუდიაში და აი ამ სოფელში ისეთი ცეკვა გაჩაღდა არა მხოლოდ უკვე ხორომი ხორუმი კლასიკური არამედ ქართული სხვადასხვა კუთხეების ცეკვები რომ ჩვენ ცოტა უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდით აქედან ჩასვლება ესეთი ცეკვა ნამდვილად არის ცოტა ბატონი და მეურნეობის საკითხს რომ მიუბრუნდეთ თქვათ ანუ რამდენად შენარჩუნებულია ტრადიციები ამ კუთხით თქვათ რა თქმა უნდა გადასახდა მოსახლეობა უაღრესად მძიმე მდგომარეობაში ზოგი გემით ზოგი ფეხით ზოგი ურმით წაიღეს ის რაც შეეძლო წაიღო ბევრი დაიღუპა სამწუხაროდ ამ გადასახლების დროს და წაიღეს უმთავრესი სიმდიდრე ის ჩვევები ის ტრადიციები რაც ოდითგანვე გააჩნდათ მეურნეობის წარმოებასთან დაკავშირებით იქაც გამ სწორედ პირველ რიგში სხვათაშორის შესთავაზეს ზღვისპირა ადგილები ვერ შეეგუნენ თიანი აჭარიდან იყვნენ წასულები ქედადან შუახევიდან ხულოდან იქ იმიერ საქართველოსდან კლარჯეთიდან იყვნენ წასულები ტყიანი ადგილებიდან წყაროიანი ადგილებიდან და აი ესეთ ადგილებს მიაგნეს სწორედ ზღვისპირებთან ახლოს ასეთ ადგილებს მიაგნეს და იქვე გამართეს თუ ნასოფლარები იყო ბერძნების და სომხების ნასოფლარები იყვნენ იყო აქ იყოს გარკვეული ხოდაბუნები თუ არა და თვითონ გამოსტაცეს ბუნებას ასე ვთქვათ ხოდაბუნები გაიჩინეს ახუები გაკაფეს და დაიწყეს ტრადიციული სიმინდის მოყვანა მარცვლეულის მოყვანა ღომის მოყვანა ღომის მარცვლის მოყვანა და შესაბამისად ის სამეურნეო ჩვევებიც გადაიტანეს იქ სადაც ღომი მოყავდათ საძიგველები გააკეთეს იქ საძიგველებს ეძახიან ჩამურების საცეხვი დღესაც არის შემორჩენილი ესეთი თავისი კაკუტებით სხვათაშორის სასიმინდეები ნალიები გააკეთეს ახალ და სხვა ბევრი რამ იწურებს ჩვენი დრო არ თქვა ეთნიკურ ცნობიერებასთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ მე ვთქვი, რომ ენას დღეს ქართულ ენას პრობლემა აქვს, ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ისინი ეთნიკურ ცნობიერებას კარგავენ. გამოკვეთილი ეთნიკური ცნობიერება აქვთ, რომ ისინი ქართველები არიან და ყველა დანარჩენისაგან განსხვავდებიან და ერთი ფაქტი, სადაც ბატონო როა. კი. უმეტესობას და ერთი ფაქტი შევხვდი წამოსვლის წინ ერთ-ერთ მხატვარს ხამ ამბობს რომ მისი ქართული გვარი არის თავადიძე და ის სინოპის რაიონის ერთ-ერთ სოფელში დაიბადა იზრდებოდა დაწყებით კლასში ისწავლა ამ სკოლაში მაგრამ სინოპში ლიცეუმში მოუხდა შემდეგ გადმოსვლა და აღმოაჩინეს 12-13 წლის ბავშვებმა რომ ესენი განსხვავდებიან ყველასაგან სხვა ენაზე ლაპარაკობენ და დაიწყეს მსჯელობა რა ვინ ვართ რა ვქნათ და წავიდეთ მოდი ბიბლიოთეკაში წავიდნენ სინოპის ბიბლიოთეკაში აღმოაჩინეს ერთი წიგნი გურჯისტანის შესახებ ნოე ჟორდანიას ეპოქაზე რომ რუსები შემოვიდნენ 21 წელს დაიპყრეს და ამ ბავშვმა 12 წლის ბავშვმა დახატა ტილო შექმნა დატყვევებული საქართველო მერე იფიქრეს როგორ გავიგოთ ვინ ვართ და თუ არიან სადმე ქართველები ხო ამ წინგში ნახეს რომ გურჯისტანი არსებობს ქვეყანა და დაჭდნენ და დაწერეს წერილი ვის გაუგზავნოთ და გურჯისტანში ტიფლის ლიცეუმს თვითონ ახალ ლიცეუმში სწავლობდნენ და სთხოვდნენ რომ თუ შეიძლება ლიცეუმის მოსწავლეებს გამოგვიგზავნეთ ქიტაბები წიგნები და ჟურნალები რომ ჩვენს ვისწავლოთ ერთი თვე ველოდებოდი თო რომ მოგვივიდოდა ის რა ქვიან პასუხი თბილისიდან და წიგნებს და ჟურნალებს გამოგვიგზავნიდნენ, მაგრამ დაგვიბარეს პოლიციაში და სასტიკად გაგვაფრთხილეს რომ ასეთი რაღაცა არ გააკეთოთ. ეს არის მაჩვენებელი იმისა, თუ რაოდენ მაღალი ეთნიკური ცნობიერება ქონდა. აი 12-13 წლის ბავშვი. ეს იყო ახმედ მელაშვილის გამოჩენამდე 10 წლით. კეთილი, ბატონო, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, ამოიწურა ჩვენი დრო. წარმატებებს გისურვებთ, ალბათ მე ვეღარ კითხეთ, მაგრამ სამ მომავალშიც გეგმავთ ალბათ ექსპოზიციას. აა, ჯერჯერობით არის ფინანსებთან არის თუმცა არის ამისი საჭირო არის იცით რა არის მათ ჭირდებათ იქაურ ქართველებს ისინი აღმაფრენას განიცდიან როდესაც აქედან ჩასულს ხვდებიან და რომ აი აქ საქართველოში ვიღაცა არის მათით დაინტერესებული მე რომ მკითხო ყოველ წელს უნდა მრავალრიცხოვანი ექსპედიციები ჩადიოდეს და
Und da mit unserem Hut hat jetzt nicht mehr der Pakt obrigiert, wenn wir gerade persönlich da auf Pixelab Koila Peri da ich arge ba, mathe Kopische Sache Prats, mathe Akzente. Samtu Karo, die Mediasiar macht er ba. Armut er ist gesucht, da kinder hat er mal was gerade gekriegt. Mal dann ein bisschen mal gut. Mal das Schiach seine Sofa. Game da, mal Schiach seine Sofa. Aber nicht drum, schon ist um der Bild nicht. Wenn ich auch die Schule sage, ob ich sage, ob ich nur ist, ist Professor bei der Ethnologie, aber dann in Rollen top die Schule da, nur der Schoschia Schule. Mal was mal ganz rot, Schoschia Schule. Mal was. Ich habe es mir gesagt, dass ich mich nicht mehr so gut bin.